ესე იგი, მამისვინია და კამერა არის მზად? აა, თვითონ მზადაა ვაფშე. მზად ხო არის? ხოცია, რაც. ესე იგი, всё, ბოლო სცენა უნდა გადავიღო ახლა ეს კულმინაციაი, რაც ხდება ყანაში. ეროტიკული, ინტიმური სცენაი. ინტიმური სცენა უნდა გადავიღო. სად არის მამიყვანე მთავარი როლის შესრულებლები? მთავარი როლის შესრულებლები. არის, ეგერ არის, გასო. მთავარი როლის შესრულებლები ბიჭები, ბიჭო, რო გთხოვე, ამირჩიე თქვა, ბიჭო. შევავიარე, სოფელ თვითონში და მე ვიყვანე ორი მგელი კაცი პუტავე ყველაფერს. ბიჭო, შევავი თქვენ. მამიყვანე. რა, ეგერ არის რა. ეიძე, ბიჭო, იგი. ესე იგი, რა ხდება ახლა? რაში არის საქმე? ზოგადად სცენარს აგიხსნით მოკლედ ახლა სიუჟეტის არსი რაში მდგომარეობს, გამიგე? რაში მდგომარეობს სიუჟეტი? ქალაქიდან არის ჩამოსული გოგოი. გოგოი? კაი არის. მაცდი. ჩამოსული არის გოგოი, მეგეწონა ერთ-ერთს, რომელსაც დავამტკიცებ ახლა მთავარ როლზე თქვენ შორის. მეეწონა იმას, მერე მიყავს ყანაში ყანის დასათვალიერებლად. ხო და იქ ხდება რაც ხდება, მერე ყანაში რა შეიყვანს, გამიგე? თუ არის გასაგები? მიმიში რა იქნება? მაცადე ბიჭო, შენ ოპერატორი ხარ ბიჭო, მაცადე. მიმიში. მიგედე იყოს მერე, გასაგები არის ხო? ამის მერე ახლა მოვა ის მთავარი როლის შემსრულებელი გოგოი. და მისი მკერდის დანახვაზე ნუ გამოლეჩდებით ახლა და ნუ გედეირებით. პატრონი ისე რო აღა. ჩემი ძოხის პატრონს ჯიქანი და ძუძუ გამიგვირდება მე. სად არის ბიჭო ის გოგო, სად ბიჭო? იქით არის, გამულიყავს, ოუშვა? ოუშვა. ოუშვით ბიჭო, მაგ ოუშვით. მე ვარ რა. მოდი რა. ვაი დედა. გამოდი ბიჭო აქ. ეს არის, მაცადე, ერთი წუთი, ახლა მაცადე უნდა გევიაროთ რეპეტიცია, ახლა რომელიც მამეწონება ის დარჩება მთავარ როლზე. მოდი შენ დადექი ჯერ. შენ გადი მაცადე ერთი წუთი. ხელი მგარი პატრონის. არა, მელოდე ერთი წუთი შენც გამოგსთი. მიდი ახლა წარმოედგინე, ხო აგიხსენე რა სიტუაციაც არის, მე იყვანი აქამდე ახლა აქ სიტუაციაში მე იყვანე და მიდი ახლა და მეეფერე. ასე პირდაპირ ანაი უმჭიმი აი ასე პირდაპირ ანაირად მეც სახლში მაინც წევიყვან პატარა დებილოცებით და მე მივაკოცე. რა დებილოცები? ცოლად არ გატანა მას ბიჭო. რა დებილოცები? მიდი ბიჭო, მიდი. ეს არის მსახიობი შეხედე რა მარი გოგო არის ბიჭო. და უნდა დაეტაკო მგელივით ბიჭო. მგელივით რა დაეტაკო წითელხუნა არის. მიმიშვი ბიჭო რა იქნება? მაცადე, შენ მაცადე, შენ ოპერატორი ხარ ბიჭო, მაცადე. მიმიშვი. მაცადე ბიჭო, სცენარს მივყვები ბიჭო, ბიჭო. მამისმინე ძამია, შენი სახელი ვაჯა ხარ სათაური რა. დიტო მქვია. რაი? დიტო. დიტო. არც ვიქნობდი სხვანაირად. ამხედი აქ და ერთი წამი. აქ მართლა კი არ მოხდება რამე ეს. მერე კინოში ვითომ ხდება და შენ უნდა იგულისხმო, გამიგე? იგულისხმო. უნდა იგულისხმო, რომ გაქვს ინტიმური ურთიერთობა, უნდა იგულისხმო, გასაგებია? კი, გასაგები არის. ხო, თუ გასაგები არის, მიდი გამიკეთე ახლა ეს. მიდი. გადაიღეთ. გაგებები ხო? მიგულისხმე მე და რა ვიცი. დედა ბიჭო, ვინ მომიყვანეთ ესე ბიჭო? ვინ არის ეს? მე. მაცადე ბიჭო, შენ ოპერატორი ხარ ბიჭო. მასტი. მიდი ბიჭო, მიდი ახლოს, მიდი მოხვიე ხელი. მიდი შემეხვიე, მიდი ბიჭო. ამ შემემეხვიე რომ აპარკინომიო ვარ. ამის მიდი ეგეთ დიტო. ამ ხელი ეგეთ. მიდი ბიჭო, დაადები ხელი იქნება, გეცი მიდი მოკიდე ხელი იქნება და არ იკბინება ბიჭო, მიდი. აუ ჩემი აიო. აი რანაირი ცხელი არის სინცხი, მაგონია არაფერი ვირუსი გადამდოს, მთელი ზამთარი მიწეგი ძლივს გამოვშუშტი, გამანე დავი. ეს ვინ მომიყვანე ბიჭო, ვინ არის ეს? მე რა მიმიშვი, მე. გაჩერდი შენ ბიჭო, გაჩერდი. წადი ბიჭი, არ გინდა ბიჭი, ჰოლივუდი. ჰოლივუდი და ცნობილი არ გინდა რო გახდე. თოხნიება ოროყიანი ოხით ყანაი, გადი გამოდი აქ. გამოდი აქ ეგ გადი და მანებე დავი. ამის ვინე ბიჭო? წასვლას რას იღებ ბიჭო, აგერ რა ვიცი, მე თქვი დაჭილება თქვა და. მომისმინე, ხმის რეჟისორი სად არის? ხმის რეჟისორი სად არის? რა ვიცი, წეგა გამოდიოდი უბონიდან იგი შევიდა და ასა გაიქნება. მე დაუძახე ხმის რეჟისორი რომ ინ არის, დაუძახე. ბუღუდიჯ. აა, ეგრა. ო. ჩავარ, უბონია, სად იყავ რა მე ხო? სამჯერ გინახე დღეს და რაღაც კოს. რაში? მომხედე რო გითხარ ინტერნეტიდან გადმამიხარ შეის ხმები თქვა, გადმოწერე ყველაფერი? პრობლემა არა, არა ეს. არანაირი პრობლემა პირით გავაკეთებ, რაც გინდა, პროსტა მითხარ შენ. ეს ბიჭო, ვინ არის? რა გინდა მითხარ? რას გააკეთე ბიჭო პირით? ნებისმიერი რა გინდა ბიჭო, სიტუაცია მინდა ეს გოგო და ბიჭი რომ მოდის ასე ყანისპირებს რომ მოყებენ იქ რაღაცა მუსიკა ხო უნდა დავადოთ ზედიდან. всё. არა, კი. წამევიდა ის გოგო და ბიჭი, ხო? წავიდა იქ ბუნების ხა. ზაღლი გინდა? კი, იყოს. ხო, იყოს ზაღლი მაშინ. მერე შევიდე ყანაში. კულმინაციას აქ რას მიგე? ანა. სადამდე გინდა შეიძლება მათ შევიდე? ხო, რა მერე იქ რომ მოხდება იქ ყველაფერი? ჭაობია. ო გვერდზე იქ. გაჩერდი მან? მერე 300 მეტრი, მეტი არ არის. მერე კულმინაცია რომ მოხდება, ბიჭო, რას გეუნები? გოგო და ბიჭი იწვა ერთად. კულმინაცია რომ მოხდება მან, ხო? მან დავადრებ ძროხის ხმას უკვე. რა ძროხის ხმას და? ურე. მანამდე რა იქნება, იცი? არ ვიცი, ზამე, კაი უნდა გამომიდეს საუნდტრეკი. საუნდტრეკი უნდა გამომიდეს, კაი, არ მაინტერესებს, ბიჭო. არ მაი, კაი. მიდი მიყენე ეს. მართლა ის ახლა. ახლა ვარ. სად არის ბიჭო ისი? მამიყვანე ის მეორე, მამიყვანე, ჩემს სურათი მის. თხელი, მოდი აგე. მე ქევიცოდი, მე რა ვიქნებოდი ისე. იმედი ახლა შენც არ გადამრევ და არ გადამიყვე ჭკუიდანი. არა, ბატონო ისო, რა ვაგეგადრება და. მიდი ახლა, ხო აგიხსენი სიტუაცია რაც არის. მიდი. ანა მომისმინე ერთი წუთი. მოდი აქერი თუ იცი ახლა ზამია შენ გეიხადე ტანსაცმელი. არა. უფრო ბუნებრივი იქნება. გაჩერდი, რა ზამა, ბატონო ისო, გაჩერდი, ვერ გევიხდი ახლა მე. გეიხადე ბიჭო. ვერ გევიხდი, ბატონო ისო, რო გაჩერდი. რატო ვერ გეიხადე? სახანე ვიმანავე დამსხვა ჭაჭაჭვალი რო გამიარო გამიკავდი. სიცხე არის ბიჭო, იწება სადაც ქვეყანა გეიძრე ბიჭო, გეიხადე თქვა. ვერ გევიხდი ბატონო რეჟისორო თქვა. რატო ვერ გეიხადე? გუგული ტრუსი კი მაცვია. რაღაცია. გუგული ტრუსი. გუგული ტრუსი კი რა არის? რა ვიცი. წინ ჩაჭრილი რო აქვს იქ. ვერ იდება ბატონო, ვერ იდება მაგა. აი იყო ჩაცმული იყავი და ხო, ჩაცმული ყავი, მერე მოხდა, მე შენ ჩაცმულებას ვერ აბა ჰე, ეს რეპეტიციას გადამიღე ბიჭო. მიდი ახლა, მიდი. მევიწყო. მეეფერე, მიდი. მევიწყო. მიდი მეეფერე. მე ისა გოგო გეფერები. ბიჭო, რა ხეშია ჩემი ბიჭო, სარგად ბიჭო, ხალები. ბიჭო, მაგ ხალები ბოლშეთ გინდა მეეფერო მერე ბიჭო. სალი ვარ მე და ნუ დამიგრე. ქალბატონო, ერთი წუთი დაწნარდი. ბოლშეთ გინდა მეეფერო ბიჭო მერე. გაწნარდი ქალბატონო, ერთი წუთი გადადაწნარ. ევარდი აქ ვარ იცოდე. მოდი ხო იგი თქვა. ერთი წუთი დაწნარდი ქალბატონო, ფილმს ვიღებ, კაცო. ვარი კადრი. მიდი ბიჭო. მიდი. მე მიდევა ბატონო ისო რაღა მე მივარ, ვერ ვიზა. ბიჭო, ყანის თოხნა ჩამიწერე ერთ დუბლზე და ქალთან ურთიერთობა გერიდება. ყანაზე მეჩვეული ვარ და ეგ მერიდება. რა ბიჭო, ყანაზე ხარ მიჩვეული და იმას არ ხარ მიჩვეული შენ. უღურე. აი შენ თუ ერთი ხედა გადადი, შორიდა. მიყურე მერე მე არ მიყავს ზინა ზინაიდა. დაწნარდი ქალბატონო, მაცალე ერთი წუთი მომაცილეთ ეს ქალი ვინ არის? კაცი, რო გიხდი? ბოდიში ბატონო მე გიხდი, ბოდიში ბატონო ისო რო ჩემი. ვინ არის ეს კაცო? სულელი არის მაგი. ჯოხზე გადაკრულ ღაბურას რო გავს რა უნდა ჩემ. მიდი ახლოს და ხელი შეუწვე ზურგს უკან. მოუარო იქიდანი. მოუარო კი არა, ხელი. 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 ეხლა გაუხსენი ლიფი. ბიჭო, 7 წელია ჩემთვის პლაში ვერ გაუხდია, მაგათ. რისი გავხსენი ეხლა? ლიფი. ლიფი. დაწნარდი, ქალბატონო. დაწნარდი. ლიფი. დაწნარდი. დაწნარდი ერთი წუთი, ქალბატონო. მე რომ მომინდება, მაშინ გადაბრუნდება და გაუშვებს ხრინვას. გამომივიდი ახლა სახალხო ერთია. დაწნარდი, ქალბატონო, დაწნარდი. ახლა ვერ იცოდე. მოდი, ფილმს ვიღებ, ქალბატონო, გვაცალეთ, ფილმს ვიღებ. ფილმს. დედა. ბატონო რეჟისორო. მოდი, გავიწყო. სრულმეტრაჟიანი ფილმია. სრულმეტრაჟიანია, კი. დედა რა გამაცილე. მე ეს გაგიკაჩა სრულმეტრაჟია ბიჭო. რა გამაცნები. ელვარდი აქან აღარ იცოდე. ქალბატონო, მოკლემეტრაჟიანად გადავაწყობთ არინერვიულო თქვენ. ელვარდი გაკონტროლებ იცოდე. გადი, ქალო, ვიკითხო, გადი, ქალო. და ბიჭო გავთავდი კაცი. გავთავდი კაცი, მიდი. აღარ შემიძლია. მიდი ბიჭო. მიდი. ბატონო რეჟისორო. რა იყო? ერიდება ბატონო რეჟისორო. მიდი ბიჭო, მეფერე, ეგენი მიდი. მიდი უფრო თამამად მოეფერე. მერიდება ბატონო. მიდი ბიჭო, მიდი, ელვარდი. არ მამჭრახლა თავი, უფრო თამამად. ბატონო რეჟისორო, ქემესიამუნა ისე. ემეს შეგესიამონა, თუ ღარ ეგესიამონა. ქალბატონო. თუ ღარ ეგესიამონა. ელვარდი, ქალბატონო. გადი, ქალო, ვეკითხვა. არ გამომიყვანა როლიდანი. ძლივს რაღაცა ტანში ჟუანტელმა დამიერა და ზნობები შემომეწვა. არ გამომიყვანა როლიდანი. გამინატურეთ რა როგორ მიზონები. რაღაც დავაკლე. ფუი, ჩემი ვარ და როლი. კაი, დაწყნარდი ერთი წუთი. რა გჭირს, ვინ არის ეს ქალი? მომაშორეთ, ბიჭო, ხო შეიძლება. მერე მიმიშვი მე. შენ ოპერატორი ხარ. ერთი წუთი. ხო. მოვიდა? კი ბატონო, კარგით. მოვისვინეთ ახლა. ჩვენთან არის სტუმარი ჩემოსული, ძალიან ცნობილი მსახიობი. ამაში აქვს დიდი გამოცდილება. ცნობილი ეროტიკული ფილმების ოსტატი. დიდი გამოცდილება და პატარა მასტერკლასს ჩაგიტარებთ ახლა და არ გასრულებთ და დაუგდეთ კარგად ყური, გასაგებია? აბა რავა. შენ გეუნები ბიჭო? აბა რავა. მოსკოვიდან ჩამოვიყვანეთ სპეციალურად. მოსკოვიდან ჩამოსული. აბა რა. გამარჯობა. გამარჯობა. Здравствуйте. Добро пожаловать. გოგო. Ари Гого. Ари Гого. Добрый вечер. Здравствуйте. Меня зовут Алекс. Очень приятно. Я в прошлом актер эротических сцен. Да. А сейчас я продюсер. Да. Что мне нужно сделать? Ну, вы можете нашим актерам маленький мастер-класс, чтобы... С удовольствием. Вашего... Это актеры? Да. Исполнитель главной роли. Так, значит, я так понял, вы бичо. Да, бичо. А я мачо. Бичо, мачо. Итак, обратим внимание на дыхание. Дыхание, итак, дыхание. Дышим. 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 Дышим, дышим. Внимательно, бичо, эротическое дыхание. Поехали. И... Попробуйте носом подышать. Еще чем-то можете подышать? Хорошо, смотрите, внимание, запоминайте. Хорошо, губы, губы, губы. Вы сейчас мне напоминаете Гию Сурамелашвили. Внимание. Повторяйте за мной. Теперь попробуем грудь. Внимание. Так осторожно, так соски могут исчезнуть. Ну, в принципе, они готовы. А вот с ней мне нужно порепетировать минут 30. Да? Наедине. Но попозже. У меня к вам такое деловое предложение. Да. Вы не можете не принять участие в нашем фильме, а? А у вас есть Ларри? Можно и так. Найдете? Да. Найдете? Хорошо, пару. попробуем. Лариков. Да. Ну что, сделаем? Попробуем? Хорошо. Так. Для тебя говорю. Здравствуйте. Ну что, начинаем? Да. Фонограмма? Внимание. Извините, пожалуйста. Да. Вы не можете пару часиков к нам остаться и главный роль сыграть в нашем фильме? Нет, к сожалению, я не могу. Я сам снимаюсь в большом кино у вас здесь. В фильме «Самс плюс сами». Так что, друзья мои, извините, мне нужно откланяться. Меня ждет съемочная бригада. Браво! Спасибо, спасибо. Спасибо, дорогие друзья, спасибо. Спасибо. წაკვა, მოსკოვში გაყვა. ყანვი, ევიგე, ანუ აგიდა, ყანვი. ისევე ვარ თავაროზე. მომისმინე ახლა. მომისმინე. გაიყვანე ამას. ამას რამე დაალევია ისეთი რომ ცოტა ენერგიაზე მოვიდეს. გასაგებია ხო? ბიჭო, თხელი, მოდი. ამას გაიყვანე, რა მევიყვან, მოდი. ხო, მიხედე ცოტა ენერგიაზე რომ მოვიდეს. აქ ბიჭო კამე იმას ხო დაალევია იცი რაღაცა რომ მევიდეს პატარა ენერგიაზე და იქნება ყველაფერს იწევს, კაცო. კამერა ხო არის მზად? ასლა არა. შო, ვიწყებთ გადა შენ ხო ხარ მზად? რა თქმა უნდა. ჩემო რაია. ხო ხარ შენ მზად? მაშინ ვიწყებთ, მამის მერე ისი რა ქვია იმას ბიჭო? რეჟისორი რო იძახის ბიჭო უცხოური ფილმების გადაღების დროს რა ქვია ბიჭო იმას? ჰაუ. ჰაუ კი არა ბიჭო. ისე ქშიო. ექშენ ბიჭო. ექშენ. ემაც ვიწყებთ მე ვემზადეთ აბა ექშენ. ვაიმე, რა სახი აქვს? რა სჭირს? ნეტა საწევიდა ქალი. საწევიდა ქალი. აგერ გავიდა. აგერ გავიდა და მოვა ალბათ. მოდი ბიჭო აგერ. რა დაალევი ამას? აქ შენ მეტი დოზა დავალევი. მისი დოზა დაალევიე. ვიაგრის. მე მიგეთე მამა ბიჭო. მე მიგეთე ბიჭო მამა. მე მიგეთე ბიჭო მამა. მიგეშვი აბა. ბიჭო. არ ვიცი ბატონო. იქითა. არ არის ქალი. ეხლა შენ ცუდად მოიყურები. ერთი წუთი. შენ იზინე შავ ხუბაში დაველოდე თუ რა გინდა აგერ არ ვარ მე. ევარდი ხარ ბიჭო.